გამარჯობათ, მოგესალმებით. მე ვარ ბექამ რუანიძე. დღეს კი ვაგზელებთ ხრობას ლეგენდარული ბრიტანული კვარტეტის Led Zeppelin-ის შესახებ, რომელიც სიცოცხლეშივე ლეგენდად იქცა. საუბარი მექნება მის ლეგენდარულ ბასისტზე, ჯონ ბოლდუინზე, რომელიც მისი ნამდვილი სახელი და გვარით მოიხსენიე. 1962 წელს მან გადაწყვიტა, რომ შეეცვალა სახელი და გამختارიყო ჯონ პოლ ჯონსი. როგორც თქვი, მისი ნამდვილი და სახელი და გვარი იყო ჯონ ბოლდუინის. 60-იანი წლების დასაწყისში ჯონ პოლ ჯონსი გატაცებული იყო ისეთი შავკანიანი, ამერიკელი შავკანიანი ლეგენდებით, როგორიც იყო მაგალითად სონი ბოი უილიამსონი, მადი უოტერსის, ჩარლზ მინგუსის, ლუი ამსტრონგის და ასე შემდეგ. მათ ძალიან დიდი გავლენა მოახდინეს ჯონ პოლ ჯონსზე. ზუსტად გაგიკვირდებათ და 16 წლის ასაკში, როდესაც ის სკოლის მოწაფე იყო, თავის სკოლის ჯგუფთან ერთად ის სტუმრობდა ამერიკულ სამხედრო ბაზებზე, სადაც უკრავდა ჯაზ ორკესტრებთან ერთად. 1965 წელს შედგა მისი დებიუტი სტუდია ოლიმპიკში, სადაც მან გაიცნო სხვათა შორის ახალგაზრდა სესიური გიტარისტი ჯიმი პეიჯი, მისი მომავალი მეგობარი და ჯგუფის წევრი და ჯონ პოლ ჯონსი მაგალითად იმით იყო ცნობილი ლონდონში, რომ მოღვაწეობდა ისეთ ლეგენდებთან, როგორიც იყო დასტი სპრინგფილდი, როგორც იყო ჯეფ ბეკი, როგორც იყო როდ სტიუარტი, როგორც იყო აირონ ბატერფლაი, როგორც იყო ვანილა ფუჯი, როგორც იყო ფლეტფუდ მეკი და სხვათა შორის ჯეფ ბეკი, მისი კოლეგა და მეგობარი იქცა იმ პიროვნებად, რომელმაც ჯიმი ჰენდრიქსის მას შემდეგ რაც მოისმინა ჯიმი ჰენდრიქსის ალბომი Are You Experience გადაწყვიტა შეექმნა ასევე ლეგენდარული ჯგუფი Jeff Beck Group. 1965 წელს ენდრიუ ლუი ოლდჰემმა Rolling Stones-ის ახალგაზრდა პროდიუსერმა გადაწყვიტა, რომ მოეწვია ჯონ პოლ ჯონსი სესიისთვის და ეს სესია გახდათ, რაც Rolling Stones-ი თავისი აღმავლობის პერიოდში იწერდა ისეთ ლეგენდარულ ალბომს, როგორიც იყო Their Satanic Majestic Requiem, რაც თარგმანში ნიშნავს მისი სატანური უდიდებულესობა. და სწორედ სასესიო მოღვაწეობა იქცა ჯონ პოლ ჯონსის საფირმო ნიშნად. მან ამ ზემოხსენებულ ალბომ Rolling Stones-ის ალბომში ძალიან დიდი წვლილი შეიტანა კომპოზიცია She's a Rainbow,